멍비암 나가기 싫다 내가 다 믿고 화가 나 막 내는데 미리 좀 미리 까이 야 뭐 그 말에 잠아오 나 미소에 너 토마토 진짜 있어 나 미소에 საუბრობ ნაგავთან მიკარება არ შემიძლია. მართლა. არც ჩვენ ფსიამოვნებს მისი ბუნკერიდან ამოღება და ამ ხელაგზაზე ქრება. მაგრამ როგორც ხედავ, ვაკეთებთ. საერთო საქმე მოითხოვს და იმიტომ. ჩვენს მეტი არ ვინახე. ვინა სხვა რომ ამოალოკა შეიძლება. ვინ გააკეთოს კარგი? ვინ გააკეთოს? ხალო შენ საერთოდ არ ცხენია ა ეს სამხედრო ტვირთი მრგვალი ბაღიდან ოპერამდე მარტო მათრია იცი დიახ ფადიაშვილზე კიდე ბაკელი ძაღლები მოიდერია ვაუ ეგრო მარ ყოფილიყო იცი რას მისაგნა თვითონ არ იცი ეხლა რა ოჯახში ვიზრდებოდი და რა ხალხში ტრიალები და იცი ბატონო ვიცი, ნუ შემჭამე. სანქტ-პეტერბურგში ხარ დაბადებული? და თბილისელი პრიმა ბალერინას ოჯახში გაზრდი. მერე ის რომ არც მეგახლავა ოფშპიტიდან. შენ იცი ჩემი პატრონი ვინ იყო? იცი? ვიცი. მერე ფული მიჩქარ. მერე რეჟისტორის ძაღლით უნაგავში იქეკება. რა, ვერ გამიგე ეხლა ბალერინას ძაღლს არ ეკადრება? შენ იცი მე რა განათლება მაქვს მიღებული? იცი? ღვთის წყალობით დღეს გაგვიმართე. კაი ნაგავი. გადავუტიათ. აი მე. საათი მათიკო, საათი 1000 გითხარი. ხო, საათი. აი, გავაკეთებთ და ჩვენც გვექნება საათი. და რაში გჭირდება მათიკონა საათი? რა ვიცი. მათიკო, შენ საათი არ გჭირდება, შენ გჭირდება ჭამა. დღისიც აღავა. და ხედავ და როგორ მანერულია. ნახე რა კარგი პოლისკოა. გამომართვი? სიხარულო, შენ აღასენოდები, მოდი რა. მაგას თავის რეჟისორი გაახმენდა და მაგადაგარ გამაადა. ისი, ხო ვიცი ეს მისთვის როგორ მკივნეული. სიხარულო, ბიჭო, შენ რომ გიხმავს? სილოტკის ნარჩენი. მაგას სილოტკის ნარჩენი მეობიანი იყო. ამ ფაქტაში რა ყველაფერი ჩაწყობით? მოდი მეკვრება. აი, უნდა ახლა მაშ ვაკეთო. დიახაც გამახსენდა. და ყოველთვისაც გამახსენდება. შენ რა გესმის სიყვარულის რა? გულქვა გაბოროტებულო მხეცო მე სადამის
სათამაშო იხვი? ალბათ მშია რა. მიდი, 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 ძუძუ მოაწავე, მიდი, მიდი, მიდი. მე მერავშიდა რა. დიახაც, ეს ჩემი შვილია, შესმის ჩემი შვილია. და თუ გაინტერესებს მე გავაჩინე. ჩენა ის ხოლოს ბოროტ ღარგუნიეს ძუთ მელაკუდას გაუბრესდი. კარგი, ნესი რა, კარგი. რა, რა, რა კარგი. მე ჩამოდა ბავშვი მშიერი დარჩეს, ეს გიდაც თქვენ. არა, შემოძვის ფასებო ამას ვერ ღირსებით. აი მადოვანი. აი თუ თქვენ არ მოხვართ, არა? გონიათ მე რკინის ნერვები მაქვს და ყველაფერს აფილად მთა? გონიათ მე ხალხობით შვიდად ძინავს და ლავას სიზმრებს ხედავ. რაც ჩემს გულში ტკივილია, საძახლეს წრევლად წალებავ. მე ღმერთი მეხმარ. იმიტომ მოხვარ და მუდამ ჩემთან არის გესმი, მუდამ! ღმერთის ხელმა მომიყვანა. აი გოქრო კანასთან დაგდებული პოლიეთილენის პარკიდან სიკვდილის პირას ყოფი. ჩემ სექს გაგუდუნდა ძმაშო. ერთის ხელმა წამიყვანა, გამზარდა, გამომყვება და გამატრა. ასალა სიცოცხლის სიყვარული, შრომა და მოთმინება. ერთის ხელმა. ოღონდ მამა ანთიმოზის სახით. მერერა, მერერა რომ მამა ანთიმოზი მალე წაიყვანა უფალმა. კანამდე ფართო ფართო, კანამდე იმად ანი თავი არ გამომიგზავნეს ასეთი კეთილ შობილი. გულკეთილი ძაღლები. გამომიგზავნეს. მე ერთუჩიშო. ხუთიპლომო. უშნო გარეგნობის ძუკნას, რომელსაც ალბათ გათხოვება და ოჯახი არასოდეს ეღირსება. მე მომეჭა ბედნიერება, რომ ვიცხოვრობდა მეგობრო ისეთი არისტოკრატიული და განათლებული ძაღლების გვერდით, როგორიც ხარ შენ, სიხარულო. და შენ ეს რა მოხდა? რა მოხდა მერე, რომ შენმა რეჟისორმა მიგატოვა და ესპანეთში წავიდა? შენ ხომ მარტო არ? შენ ხომ ჩვენი თავი ქავს? აი შენ ეს, აი რატო გქონია, რომ ლეკვები არასოდეს გეპოვება? შენ ესი ისეთი ლამაზი ხარ, ისეთი მომხიბლავი და გულკეთილი. შენ აუცილებლად გეყოლება. აი ცი რატომ ვარ ასე დარწმუნებული? უჯიშო ხარ? მაგრამ მე და სიხარულოს სრულებით არ გეუხერხულება შენ გვერდით ქუჩაში სიარული. აი სიხარულოს ასე ფიქრობს, თუ გინდა გითხე. ხომ ასე ფიქრობ? მე ხო, ხო, ასე ვფიქრობ. მათიკო, ჩვენ შენ გვერდით ყოფნა გვიხარიებით. მე გვიხარია. მათიკო, თუ შენ გაგიხარდება, შემიძლია შემი ძიშის ძალას გამინარო. ამათო ჩიჩო ამიერიდა შენ წმინდა სისხლის პოინტერი იქნები. გინდა ცეცხლი? თუ გინდა კოლი? კოლი, კოლი. ნესი თანახმა იქნება? ხომ თანახმა ხარ? ყო ყო. აი ხედა, ნესი თანახმა.
შენ რომ მაშინ სასიყვარულო დღეები დაგეწყო და მე რომ ყურადღება არ მოგაქცი, ეს იმიტომ კი არა რომ არ მომწონხარ, ასე არ იფიქრო რა, გესმის? აი მე ნენსისაც არ ვაქცე ყურადღებას, იმიტომ რომ როდესაც მიმატოვეს, მას შემდეგ დაკარგეს ოხელი ძუკნებთან ყოფნის თანდაყოლილი უნარი. მადობა იმე, რავკნა რა უბედური ვარ. მე ძალიან დიდი გარკვეულობაა. არა, ნეს. მე ძალიან დიდი გარკვეულობაა. ნეს, დემთან. ნეს, დემთან. ჰა?
მოხდეთ შენი დარჩენი ცხოვრება არ მიხდება და ილიო პროვინციას შევადიო რა რა აი რას მეთ მეცაო Бардико. Атоно.
ვერავარ. იი, იი. არა, უბრალოდ ნერვები, ნერვები. იი, იი. ხოდა არ გეტყინოს მეთქი რა, არ გეტყინოს. არა, არა, არა ვეცი. აბა გეტყინოს. გარდიკო! ბატონო! ალმადობარ მოგწო. დაიწყო, მე დაიწყო ეს. ვინო? ჰა? პედრო, ბიჭო. კიდე, ბიჭო, კიდე, ზიაბდა. აა! პედრო! კი, მომწოს მა. ვინა? ჰა? სიხარულო. კანკი. რავკნა, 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 ბიჭო, რატომ გავჩნი, რატომ, რატომ, აღარ შევი, აღარ შევი, გაგი, აი, მოგსამი, რა უბედური, რა უბედური, აში, ყველგან დაწა, აი, მოდი წავიდეთ ყველა, ესპანეთში, ჩვენ ხომ ძაღლები ვართ. ვიზა ჩვენ აქვთირდება და პასპორტი. აბა. დავადოთ თავი და გადავიანოთ პირდაპირ რუმინეთში. უნგრეთში. ავსტრია. საფრანგეთში. საფრანგეთში და ღმერთო შეცუკცუკდებით ესპანეთში. კატალონია! Barcelona! Antonio Gaudí! Zminda ochakobis tazari! Hibri! Hibri! Turistevi! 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 Čveni! Šampunic da vanilevi! Litom! Itauri zavu! A tu huyamar nyari malai kana Hawe hejikau danu sisaru გავიდეთ
ცოტა თავი გავიგიჟოთ. აბა, საღამომდე სიხარულო. ჩაო. ჩაო სიხარულო. ჩაო. Ага, раз вот и с дамой бурнут, дай бог там. Вхмуоти, чем с...
ბალერინაზე, რომლის საფლავიც კი არ ვიცოდი, სად იყო, რომ იქ წავსულიყავი და იქ მეყმულა. ხმუოდი. ხმუოდი, ხმუოდი. შოფერი, ეს რავი არა, ამერ დამღუპედან დავაქციო, საიდანაც გინდა იქიდან მოიტანე ახალი ბუფერიო. მეუთხე ვიცაბა, მაი ბუფერის მოღულა სოლში მხარ, აგერ, მერაც მომეღულა, ისა და ინტერესებს ხვა, დიდუ, აი მაშაკირებსო და გარკმოიყო, მანტინოკა. მეუთხე, მაი მანტინოკა რომ დაგიკავებია ხელში. მაგას სჯობდა, რულის დაკრება გესწავლა თქვა, მეთქი, ხო. ჩაიარდა მეოთ! ჰა?
სადა შუაღამისას იქ როგორ უნდა მივიდა ბოემი და ადი ვინმე დელისის მეტროთი როგორ უნდა მივიდა თავი და ეს საერთოდ ამ ბოლხანებს შეებს მოდიალო და რებს ლაპარა მოგთხდები ჰა იქ ჩვენი ჩანთა დესმის ჩვენი ჩანთა და შენ რაიც შიგრადებს რა უნდა იყოს აბა იმისთან რაიც ჩანთაში სა საჭმელი ჩვენ არ გვაკლიათ და საჭმელზე სასმელი ხა ნაგავენდინე თავზე საყრელობა თავზე ამის ნაგავმა ხომ მოგა აღარ შემიძლია რა გნა ბიჭო რა გნა რატომ გარჩვია რატომ ნენა ჩა შენ საერთოდ ჩამოგიბანე ეს ჩამოდურინა იო ცენტრია ვაი ცენტრი ნესი ვარდიკო უნდა წავიდეთ უნდა წავიდეთ ახალ ჩვენ გამოვიგზავნეს უნდა მივიღოთ უნდა მივიღოთ აბა რა გნათ ხო არა მე უნდა მე არაფერი მოგივა, პედი მაქვს ასეთი.
მჭირდება კონცენტრირება, გაიგეთ? მე ამ საქმეში ვერ მე ვერ მე არ შემიშალოთ ხელი. მე ამ საქმეში ვერ ყვები, მჭირდება კონცენტრირება და მოვითხოვ, რომ სულ მარტო მე. ვაი მე გული. აუ! დაი ხო შემოიაფერი. ვინ არის? ვინ არის? რა მოხდა? გული სადაა? აკარი. აკარი. ხო. დაგიტარე. მე რა აღარ შემიძლია დამტოვეთ მარტო, დამტოვეთ. მე გარეთ ხო? ხოლ შედა. კარგი სიხარულე. დამტოვეთ. არა, არა, დამტოვეთ, დამტოვეთ. შე, ბიჭო, ვინახავ ეხლა? დამტოვო თუ არ დამტოვო, ბოლო. აფერი უძველი. ჩაგაზილე ეხა წინ. ბოროტო, გულქონ ხეცო. შენ საერთოდ რა გესმის, ქალო, რა ფინანსური ოპერაცია? ო, შენი ყავი ფინანსური ბანკის მართველი. ან ფულის ხარჯვის ესთეტიკის. ვაიმე. თქვენ მთელ ფულს საჭმელებსა და ფერად ჭანჭი ჭუნჭებში გადაყრით. თქვენ არ გჭირდება თამოდენა ფული, არა, არა. არა და არა. ეს არ გჭირდება. ჩემი წილი თუ და შენი იყოს. ბაიმე, ვარდიკო. ანუ შეიძლება არის რაღაც კეთილშობილების ნასახი. საოცარია, მაგრამ არის. სიხარულა, ჩემი წელი შენ იყოს. ოღონდ ხო, ხო, უნდა დამშვიდე, მათო, უნდა დამშვიდე. აბრა უნდა. მირა და მე ჩემს წელს ვერ არის ვერ დაუძბო. რა? ეგრეც ვიცოდი. ბოროტო, გულქონ ხეცო. ამანდელიდა. კარგით რა, კარგით. ახლა შემიძლია. მალე აღარ გათენდება. წაგვეძინა, არ გვაწყენდა. ვიდეო ავდილით ბუნკერთან უნდა ვიყოთ. უნდა დაკავს გაიჭა. მე როგორ დავწოვო, როგორ დავწოვო. დაი, დაი. შემოწყვეტ მასაბი.
ერთმა მომივლინა. იმიტომ რომ მე მისი რჩეული მარ. მან მე შანსი მომცადა. მიურებს. გამოვიყენებ თუ ვერა. მან იცის რომ ხოლოდ მე შემიძლია მისი სწორად გამოყენება. და ზემოქმედებას ახდენს დანარჩენებს. სხვანაირად მარტო მე ვინ დამითმობდა ამოდენა ფულს? ვინ? ჩადიოდაო და ვიღაცა მანქანა გაუჩერა. ჩაჯდაო.
გამიჯდარა და პლეხანოვსკენ წასულ. უშ სულელო ვის უჯდები ვის უაღამისას მანქანაში რომ დაჭამ მილიონები. და თუ რამე იმ მანქანას ხედავთ მოი. იმზავმა მანქანის პერიზ გითხრა და ნომრის პირველი ასო. მე რა ასო რა ასო. და თი პერი სოფელი იყო და პირველი ასო. აუ ო ა ა მაგარია იპოვი. ნესი შე როგორ ხარ? არები ვარ და არ წიმეგონა თუ შეიძლება და ჩემი შემარება. მათიკო! მაშა! ის სამი მაგ, მათიკო! ის სამი მაგ!
ნანა. ესე სველი ვარდიკო და მათიკო. ესე იგი დიდი პურის ჭამა გველოდება. აჰა, ესეც თქვენი პურის ხარჯვა. შენ დაუკა Thank you.
მაგრამ საკალო საკმეთა სამინისტროსთან და ყოველ საფე მე თუ მაგენი არ მომდის და ვარ დიკო არ ა დიკო რა მაგრამ მე მე აბა ასე ვიცი ხოდა უხან და გაფილა მიმოვა სანა საბრალო სიხარულა ზარავდია არა არც ვიჩიდებით არც დავედოდებით აბა რა ხდება ვენ თვითონ წავალთ და მომიხსნით ო შეკლო ხარ შენ ფიქო აბა ყველა მიმოემს ადეთ ¡Vaya! ¡Vaya! ¡Vaya!
Bosniaš, Bosniaš. Hej?
მოუე. კი. მოუე. ნელა გოგო. აკეთა რო წავედი. ო. დიფიქრე. მადარებლით ბათუმში ჩავა და იქიდან გემით ესპანეთში გავემგზავრები. ელბაკიძის დაღმართზე მანქანამ გამიჩერა. სიხარულო და მიძახეს. ორივეს კარგად ვიცნობდი. ერთი რეჟისორი იყო, მეორე მსახიობი. როცა გაიგეს, რომ ესპანეთში მივდიოდი, სიხარულისგან კინახავ გაგიშნა. ჩვენც დღეს მივფრინავთ ესპანეთში და თუ გინდა ჩვენთან ერთად წამოდიო. ხო, ვიფიქრე, მათო, რაღა ამ ტურტლიანი მატარებლით ვიჩაქჩაქო, ავდგები ბარე და თვით მფრინავით დღესვე იგამორჩნდები მეთქი. მორჩი, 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 უნავა. მიმიყვანეს აეროპორტში, ჩამსვეს რაღაც ჩემოდანში და მითხრეს, რომ ხუთი საათის განმავლობაში ხმარ უნდა მომეხო. და შენც დათანხმდი, ხო? არა, აბა რა მექნა, მეგონა რომ პატიოსანი ხალხი იყო. ნე, ბიჭო, რეჟისორი და მსახიობი. ხუთი საათის განმავლობაში ხმარ მომიხია ხალხო. მივხვდი, რომ მივკლინავდი. მერე სადღაც მისროდნენ, მაგდებდნენ. მოკლედ, ჩემოდანი რომ გახსნეს, ირგვლივ სულ შეიარაღებული ხალხი იდგა, ისე შემეშინდა. რავგნა, რავგნა. ჩემს დანაყვაზე სიცილია უყვრდათ, დამპლები. იმათმა უფროსმა, მე რომ დამინახა, მათო, იცირა თქვა, ჩემს დანაყვაზე. ეს უბრალო ძაღლი არ იქნება. ჩემთან შემოიყვანეთ და კითხვაზეო. მერე დამკითხეს. თავი როგორ გადააქციეს? უბედუროში. იქერთი პარტიზანი იყო. კი არ ფოთეხოსანმე ჭორიდებაო. ძალიან მოვწონდი და იმან გამონაპარა. ჩვენ კიდე შენს საშველად მოდიოდით. ვაი მე, კიდევ კარგი რომ არ წამოხვეთიჩნენსი. კიდევ კარგი. ბიჭო, მაგრამ ხარ გადარჩენილი. პარტიზანები მემკითხე ჩვენთან გურიაში. ცხოვრებელი ფართი შედის იუნესკოს ძეგლთა დაცვისა და აღდგენის მსოფლიო პროგრამაში და რომ ზემო აღნიშნული ფართი დატოვებულ უნდა იქნეს თქვენს მიერ 24 საათის განმავლობაში გადაწყვეტილება გასაჩივრებას არ ექვემდებარება. მე რა უბედურება. არა. მერიკე, ვიცი, ვარა.
ჰალ გუნას ყო ვინა? მე გამარბული რა ხდება? ბინა უნდა დავცალოთ გან. რა ვერ გაგიჩი? ხო. როგორ ბინა უნდა დავცალოთ? და ჩვენ სადმე წავით? ჯანდა ماشي. სხვა ადგილი უნდა ეცეფოთ. მოდი, მოდი, როგორ თუ სხვა ადგილი? რატომ? იმიტომ რომ ეს კარგი ადგილია, ნესი. და იმიტომ რომ ეს ადგილი ადამიანებს მოსწონთ, ადამიანებს. მოსწერა, ჩვენ არ მოგწონს, ჩვენ აქ არ ცხოვრობთ. ჩვენ ადამიანები არ ვართ. ჩვენ ძაღლები ვართ. ძაღლები. მე რა რომ ძაღლები ვართ? ჩვენ ხომ ადამიანებს ვუყვარვართ. ჩვენ მათ ვუყვარვართ. აი მე პირადად დიდუბის გამოფენაზე მე დავწვათ მე. აი მე ზეთითონ წავალ მე. და მე რომ მე უბრალოდ ძაღლი არ ვარ, რომ მე ქალაქში ერთ-ერთი პატივცემული ძაღლი ვარ, რომ მე დიდი მომავალი მქონდა. აი შეხედე ჩემს ხელს, ჩემს ფეხებს, მე ცეკვისთვის ვიყავი დაბადებული. აი სად არის ჩემი მეტალი? სად არის? აი და მე ნენსი, მათ არ აინტერესებთ ჩვენი მედლები. არ აინტერესებთ. არაფერი. წავალ ახლა. მერია თუ რა ცხად? კიმარა. ეკვები. ეკვები. რა გამიხეთქეთ გული? ცოცხალ ადამიანს შეესწრება რაღაც. თქვენ ასე არ ფიქრობთ? ახლა რა წავალდა? ვეკვირო, შეცდომა მოუხდეთ. არდიკო. რა? არ წახვიდე.
ბრავო.